მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. რა არის ავადმყოფობა და რას გვასწავლის ის? ავადმყოფობა ეს არ არის მხოლოდ ფიზიკური ტკივილი ან დროებითი სირთულე სხეულში. ეს არის სიგნალი, ღრმა შინაგანი ხმა, რომელიც მოგვიწოდებს შევჩერდეთ, დავფიქრდეთ და გავითავისოთ ის, რასაც ყოველდღიურობის რიტმში ხშირად ვერ ვამჩნევთ. ჩვენი სხეული არის სულიერი არსის ყველაზე მიწიერი გამოხატულება. ის რეაგირებს ყოველ ჩვენს ფიქრზე, მოქმედებასა და ემოციაზე. როდესაც ვცხოვრობთ ჩვენს ჭეშმარიტ ბუნებასთან წინააღმდეგობაში, ვიგუბებთ გულში ბოღმას, შურს, ტკივილს, ვფარავთ ემოციებს, თრგუნავთ საკუთარ თავს, სხეული იწყებს ლაპარაკს. მისი ენა კი არის სიმპტომი. ავადმყოფობა მოდის, როცა რაღაც წონასწორობიდან ვარდება, ჰარმონია ირღვევა ადამიანსა და სამყაროს შორის. როცა გვავიწყდება საკუთარი თავი, როცა უარს ვამბობთ შინაგან ხმაზე, როცა ბევრს წირავთ სხვისთვის, საკუთარ თავს კი ვივიწყებთ. ან როცა ვაშენებთ ცხოვრებას ეგოიზმზე, სიცრუეზე, შიშზე, დაძაბულობაზე, ანგარებაზე და არასიყვარულზე. ხშირად ავადმყოფობა არის ჩვენი სულის ბოლო მცდელობა, რომ მოგვაწვდინოს ხმა, შეცვალე გზა, დაიბრუნე თავი, მოусმინე გულს, მოусმინე სინდის, რომელიც ღმერთის ხმაა შენში. რის გაცნობიერებას გვასწავლის ავადმყოფობა? ავადმყოფობა ვიწვევს ჩაუღრმავდეთ საკუთარ თავს, დავაკვირდეთ, როგორ მოძრაობთ სამყაროში, სად ვკარგავთ ენერგიას, რა გაუცნობიერებელი და არაფრის მომცემი ტკივილები და ბოღმა გვიდევს გულის სიღრმეში. როგორც ვექცევით ჩვენს სხეულს, ასევე მოგვექცევა ის. თუ გავაბრუებთ ნარკოტიკით, სიგარეტის კვამლით, ალკოჰოლით, ისიც დაუძლურდება და ფატალურ შედეგს მივიღებთ. უამრავი რაღაცის აღმოჩენა შეიძლება ჩვენს გულსა და გონებაში, რომელთაც არანაირი სიკეთის მოტანა არ შეუძლია ჩვენთვის. პირიქით, სწორედ ისინია ყველა დაავადების გამომწვევი. დრო ამაზე დაფიქრების, ისევე ჩვენს სასიკეთოდ. ავადმყოფობა ეს არ არის სასჯელი. ეს არის გამოწვევა, რომელიც უნდა მივიღოთ და გავაცნობიეროთ, თუ რა მიზეზით გაჩნდა ის. სწორად აღქმული ავადმყოფობა შეიძლება გახდეს კარიბჭე გაცნობიერებისკენ, განკურნებისკენ და სულიერი აღზევებისკენ. ის არის გაკვეთილის, სიყვარულით მიღების, პატიების, ცვლილებებისა და ახალი სიცოცხლის დასაწყისი. გისურვებთ ჯანმრთელობას და უსაზღრო ბედნიერებას.